Retail Associates TASIS გათამაშება 29 სექტემბერს Nikoras გამარჯვებით დასრულდა ტურნირში 8 სუპერმარკეტის გუნდი მონაწილეობდა, ხოლო Nikora წელსაც წინა 3 გათამაშების მსგავსად უძლიერესი აღმოჩნდა. Retail Associates უმთავრეს მიზანს კი ჯანსაღი გარემოს შექმნა და ჯანმრთელი ცხოვრების წესის დანერგვა წარმოადგენს. ფინალური მატჩისა და ზოგადად წლევანდელი გათამაშების შესახებ ირაკლი მოდებაძის სიუჟეტიდან შევიტყვით. Retail Associates ყოველწლიური მინი საფეხბურთო გათამაშება 29 სექტემბერს Nikoras გამარჯვებით დასრულდა. აღსანიშნავია, რომ ეს რიგით მეოთხე გათამაშება იყო და ოთხივე შემთხვევაში გამარჯვება სწორედ მათ ხვდათ წილად. ფინალური შეხვედრა დაძაბულა დაიწყო, რადგან ანგარიში დეილიმ გახსნა, თუმცა ეს Nikorasთვის მოტივაციის საბაბი აღმოჩნდა და შემდეგ მეტოქეს 5 გოლი გაუტანა, საპასუხოდ კი დამატებით მხოლოდ 1 მიიღო. ტაბლოზე უკანასკნელად ანგარიში 5-2 Nikoras სასარგებლო დაფიქსირდა და 2024 წლის Retail Associates გამარჯვებულის თასი სწორედ მათ ჩაიბარეს. რა თქმა უნდა, ძალიან გვიხარია, რომ ორიგჯერზე გავიმარჯვეთ. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ჩვენს გუნდს, ბიჭებს, რომლებიც ყოველ წელს არ გვიცრუებენ იმეც და ამ შეჯიბრის თასი რჩება ჩვენს კომპანიაში. ტურნირი იყო კარგად ორგანიზებული, მადლობა რა თქმა უნდა ორგანიზატორებს და მომავალშიც ვსათვართ, რომ ყოველთვის მონაწილეობა მივიღოთ და ვიბრძოლოთ გამარჯვებისთვის. უკვე მეოთხე წელია, რაც მონაწილეობთ ამ ტურნირში. ზედიზედ მეოთხე წელია, რაც ვიგებთ და საინტერესო ტურნირი გამოვიდა. ყოველ წელს ვითარდება, გუნდებსაც უფრო დიდი მოტივაცია აქვს თამაშისას. ეს წელსაც ჩანდა, ყველა ანუ სათამაშობენ ჩემპიონობისთვის, იბრძვიან. საინტერესო გამოვიდა რა მთლიანობაში ტურნირი და მე მგონი რომ დამაჯერებლად გავიმარჯვეთ უკვე მეოთხე. საკმაოდ კარგი ტურნირი გამოვიდა, დაძაბული თამაშები იყო. ჩვენ სათანადოდ ვიყავით მომზადებულები, თავიდანვე მაქსიმალური შედეგისთვის ვიბრძოდით და ანუ შედეგიც სახეზეა, მაგრამ გუნდები ძალიან გაძლიერებულები იყვნენ და კარგი თამაშები გამოვიდა. აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ საპრიზო ადგილები დამსახურებულად მიიღეს დეილიმ, რომელიც თასის ვიცე-ჩემპიონი გახდა და გუდვილმა, რომელმაც ბრინჯაოს მედალი დაისაკუთრა. გუნდების წარმომადგენლებმა დადებითად შეაფასეს როგორც საკუთარი ასპარეზობა, ისე ტურნირის ორგანიზების ნაწილიც. ძალიან დაძაბული მატჩი გამოდგა საერთო ჯამში, მაგრამ Nikora უფრო ძლიერი აღმოჩნდა, რაც ლოცავ პირველ ადგილს. არაუშავს, ფიქრობ, რომ ყველაფერი წინ არის, მომავალ წელს უკეთესად მომზადებით და დარწმუნებული ვარ, რომ Nikoras დამარცხებასაც შევძლებთ შემდეგ წელს. მადლობელი ვართ ყველა, მოკლედ როგორც იყო დაგეგმილი, ყველაფერი ისე წავიდა, ჩვენთვისაც მოტივაცია არის. პირველ რიგში ის, რომ სპორტული ცხოვრება ძალიან აქტიურად, ძალიან ბევრი მსურველი იყო, ვისაც უნდოდა ტურნირში მონაწილეობა, სამწუხაროდ 10 კაცზე მეტი ფიზიკურად ვერ შევძელით. შესაბამისად, ის 10 კაცი, რომელმაც ვინც უკეთესი იყო და ვინც ავარჩიეთ უკეთესად, მან მიიღო მონაწილეობა. ძალიან კარგი ტურნირი იყო, კარგი წამოწყება. მართალია, ჩვენი გუნდის გამოსვლას დადებითად ვერ შევაფასებდით, იმიტომ რომ მესამე ადგილზე გავედით და ჩვენთვის დიდად მისაღები არ იყო მესამე ადგილი, რადგან ჰქონდა იმის პოტენციალი, რომ პირველი ადგილი დავიკავებია, მაგრამ რაღაც მომენტებში არ გვიმართლა. საბოლოო ჯამში, რაც ორგანიზაცია დაარსა, ეს Retail Associates ტურნირი, ჩვენი კომპანია აქტიურად იღებს მონაწილეობას ამ ტურნირში და დაარსების დღიდან დღემდე სულ ვცდილობთ, რომ კარგი შედეგები ვაჩვენოთ და გამოგვდის კიდე. ორგანიზება კარგი იყო, უბრალოდ ერთადერთი, რასაც დავამატებდი, უფრო ფართო მასშტაბს შემოვამატებდი და რაც უფრო ბევრი გუნდი მიიღებდა მონაწილეობას, მით უკეთესი იქნებოდა, გაცილებით დრამატული იქნებოდა, ვიდრე 8 გუნდის მონაწილეობით. Retail Associates დაორგანიზებულ ჩემპიონატში წელს 8 სუპერმარკეტების ქსელის გუნდი Food Mart-ი, Goodwill-ი, Agrohub-ი, Ghapari, Daily, Magnit-ი, Domino და Nikora მონაწილეობდნენ. გუნდების რაოდენობიდან გამომდინარე აშკარა იყო, რომ ტურნირმა თავისი ხარისხი და დონე როგორც ორგანიზატორულ, ისე სათამაშო კუთხით არ დააგდო და ეს ანგარიშებზე და გულშემატკივრების მხრიდან ინტერესეც აისახა. სათასო გათამაშებას 2021 წლიდან ყოველწლიური სახე აქვს და ის ეტაპობრივად პროგრესირებდა. ამ ყველაფერს კი კომპანიების ინტერესი ზრდა მოყვა, როგორც ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციის კუთხით, ასევე აქტიურობა კორპორატიული სპორტის მდგრად ტრენდად ჩამოყალიბების პროცესში.
წელს რითელ თასი შეჯიბრი უკვე მეოთხე დარდება. რვა გუნდმა მიიღო წელს მონაწილეობა. ნიკორამ გაიმარჯვა კლავ, ბოლო 4 წელია ნიკორა იმარჯვებს, ასე ვთქვათ. თუმცა ნამდვილად ყოველწლიურად გუნდები აუმჯობესებენ თავიანთ შედეგებს. პირველ წელს უფრო მეტად სამოყვარულო დონეზე იყო შეჯიბრებები, თუმცა ყოველ მომდევნო წელს უფრო და უფრო ნავარჯიშები და მომზადებული მოთამაშეები ყავს, რაც ძალიან კარგია იმ მხრივ, რომ ხელს უწყობს კორპორატიული მდგრადობის განვითარებას, გუნდურობის განვითარებას კომპანიაში. ძალიან მოსწონთ მოთამაშეებს ეს შეჯიბრი და ფაქტიურად აი წლიდან წლამდე სიხარულით ელოდებიან ამ პერიოდს, როდის ჩატარდება რითელ თასი. რა საკურველია, მომავალ წელსაც ეს შეჯიბრი აუცილებლად ჩატარდება, რადგან უკვე ტრადიციაა. მოუწოდებთ ჩვენი ასოციაციის წევრებს, რომ კიდევ უფრო უკეთ მოემზადონ მომავალი წლისთვის. ასევე არა მარტო ჩვენი წევრებს, მოუწოდებთ ყველა ბიზნესის წარმომადგენლებს, რომ დანერგონ ესეთი კარგი აქტივობები, კორპორატიული აქტივობები, რომელიც ხელს შეუწყობს პირველ რიგში გუნდურობას, ჯანსაღი ცხოვრების წესს და რა საკურველია კორპორატულ მდგრადობას. რიტეილ ასოციაცია მზადაა ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაცია განაგრძოს და მომავალ წელს კიდევ ერთი მინი საფეხბურთო ტურნირით დაბრუნდეს მწვანე მინდორზე. მათი დიდი გეგმების ერთ-ერთი უმთავრესი მიზანი კი აქტიური სამუშაო ადგილის დანერგვით ქვეყანაში მშრომელი მუშახელების ფიზიკური სიჯანსაღის პროპაგანდაა, რომლებიც მსგავს აქტივობებში ჩართულობით მეტ მოტივაციას შეიძენენ. ამ მხრივ კომპანია ფეხს უწყობს თანამედროვე სტანდარტებს და საუკეთესო გამოცდილებას საქართველოში ნერგავს.